Max Fight. ან მაგარი ღონისძიება ჩატარდა. ძალიან მაგარი ივენთი იყო, აურით და ატმოსფეროთი, ანუ ის ივენთი იყო, რომელიც ჯობდა ლაივში გეყურებია, ვიდრე ონლაინ, ესე რომ ვთქვათ რა, რადგანაც შიგნით რაც ხდებოდა, ხო, ის უფრო ძალიან მაგარი იყო რა. ანუ ბრძოლის შემდეგ აზერბაიჯანელი და უზბეკი მებრძოლეს ჰქონდათ რევანში ერთმანეთში რა და მაგათ რევანში რო შედგა, რევანში 1-1 გახდა ანგარიში რა, იმან აზერბაიჯანელმა მეორე მეტოქემ მუსტაფაევმა აბაროტი აიღო, ეგრეთ წოდებული რა. ხო და გადახდა რა მის სეკუნდანტს თან დაიწყო ჩხუბი რა და მის სეკუნდანტი ეს მებრძოლი არის რა, ძალიან ცნობილი და მის სეკუნდანტი გამოყოლილი იყო, განა სეკუნდანტი კი არ იყო, მეინ ქარდში მაღლა ჩხუბობდა რა, კინაღამ სულ მთავარი ჩხუბი ქონდა იმას გამოლოვს და ამან გამოიწვია კიდე შემდეგ იგივე და ამათ ოქტაგონში იჩხუბენ, მერე ქვევით ჩავედი და ქვევით ვაფშე რა ხდებოდა იქ კიდე აი კიდე ვიღაცა ვინმე ვერ გადაიღო, წარმოიდგინე ისეთი რაღაცა ხდებოდა იქ მასობრივი ჩხუბი ატყდა ფანების შორის შორში ერთმანეთში წარმოიდგინე ხა ქართველი ფანების ერთმანეთში წაწევები და ჩხუბები ატყდა და ანუ ეს რამდენი ალფა გრინდის დაცვა იყო Max Fight-ზე 50 ადამიანი დაცვა იყო, ხო აზე ხარ?.